ბიძინა ივანიშვილი მიხეილ სააკაშვილს დებატებში იწვევს. ქართული ოცნების ლიდერი მზად არის. საქართველოს პრეზიდენტს ნებისმიერ დროსა და გარემოში შეხვდეს და მასთან დებატები გამართოს. თუ ქვეყნის პირველი პირი ამ შეთავაზებას არ მიიღებს, ივანიშვილი თანახმა იქნება მართველი გუნდის წარმომადგენლებს ესაუბროს. კოალიციის ლიდერი შეთავაზება ასევე ვრცელდება იმ პარტიებზეც, რომლებსაც ივანიშვილი ხელისუფლების სატელიტებს უწოდებს. ეს განცხადება დღეს ივანიშვილმა ქართული ოცნების ცენტრალურ ევროპაში ჟურნალისტის კითხვის საპასუხოდ გააკეთა. ჟურნალისტმა შეკითხვა იმ ტელე-ხიდზე დასვა, რომელიც მეცხრე არხის ეთერში უნდა გავიდეს და რომლის საშუალებითაც ივანიშვილმა მოსახლეობის კითხვებს უნდა უპასუხოს. ორი დიდი ძალა გამოკვეთილი ჩვენი კოალიცია და ნაციონალური მოძრაობა პრეზიდენტის ხელმძღვანელობით. მე დღეს აივისარგებლებ შემთხვევითაც თქვენ შეკითხვას უპასუხებ, ვიწვევ ტელე-დებატებში მიხეილ სააკაშვილს. ნებისმიერ დროს, ნებისმიერ სიტუაციაში, ნებისმიერი ფორმით. ეს არის ლოგიკური. გაგრძელებასაც მოგახსენებთ, თუ ვერ შეძლებს მიხეილ სააკაშვილი, მაშინ შემიძლია მე მის გუნდიდან ხელისუფლების წარმომადგენლებს ვთქვა, ერთ კაცთან არ დავიდები, რა თქმა უნდა, შეუძლიათ 5 ან 7-ზე მეტი შეიკრიბნონ, თქვა, პარლამენტის და მთავრობის წარმომადგენლები. ჯერ მიხეილ სააკაშვილი, პირველი რაუნდია მიხეილ სააკაშვილი.